Проектის იძულებით გადაადგილებულ პირთა სახლების საგანგებო რეაბილიტაცია დასავლეთ საქართველოში, ფარგლებში, ზუგდიდში დღეს პროექტის საქმიანობის და შესრულებული სამუშაოების პრეზენტაცია გაიმართა. Ეს პროექტი გამოირჩევა სხვა პროექტებიდან იმით, რომ გარდა საცხოვრებელი ფართების გადაცემისა, პროექტი ითვალისწინებს ასევე სოციო-ეკონომიკურ კომპონენტს. Ამ კომპონენტით ქუთაისში, წალტუბოში, ზუგდიდში და ფოთში დაარსდა იძულებით გადაადგილებულ პირთაგან არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც უზრუნველყოფენ გადაცემული საცხოვრებელი ფართების შენახვას. Პროექტი საქართველოს მუნიციპალური განვითარების დაკვეთით, გერმანიის რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკის გრანტის ფარგლებში არასამთავრობო ორგანიზაცია ათინათმა განახორციელა. Проекти ემსახურებოდა დენელთა სოციალურ-ეკონომიკურ ინტეგრაციას. Проекти იყო 11 თვიანი და დღეს არის უსტად დახურვის დღე. Ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ, იმიტომ რომ ყავს უკვე სტუმრები, დონორი ორგანიზაციის წარმომადგენლები და ჩვენ შეგვიძლია მათ წინაშე წავიდგეთ იმ შედეგებით, რომელიც უკვე მოქცა პროექტმა. Აღნიშნული პროექტი მიზნად ისახავდა იძულებით გადაადგილებულ პირთა სახლების საგანგებო რეაბილიტაციას დასავლეთ საქართველოში, ასევე დენელთა დასახლებებში მცხოვრები მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური ინტეგრაციის ხელშეწყობას.